ვაიმე ღმერთო. ყველგან გაწკვირალებული მქონდა სახე, აქ მქონდა ლურჯად, მარტო რო ვიპარსავდი ამ თმას. ამ ადგილას იყო ლურჯი სული, თმა. ვაიმე, თავიდან რო არ მქონდა ეპილაცია გაკეთებული, კლუბში წავიდოდით ხოლმე რაღაცა ტონალური იყიდებოდა, ესეთი მგრალ ფლაკონში იყო და ეს მოყვებოდა რაღაცა სპონჯივით და მაგ სპონჯით უნდა წაგესვა, ძალიან სქელი იყო, აი ტატუებს რომ მალავს, ხო, იცით ეგეთი ტონალური. ოღონდ მაგარი სუნი ქონდა, მახსოვს. და ეს არა ქვია. ძველი ალექსანდრეტი, ჩემო კარგო, თუ ნახავთ სადმე. და ისა, ნუ რა თმას გააჩნია ეხა. თმას გააჩნია, ყველას გუსხო ჭირდება. მე ჩემ თმას გეუნები, მე შავი თმა მქონდა. გრას ყოფოდი. კლუბში სიარულზე ხო? წავისმენთ ხოლმე მაკიაჟს, წავიდოდით. მთელი ღამე, ესე იგი, ეს ტონალური ხო იყო სახეზე. უკვე დილის საათებში რომ თავდებოდა უკვე და რო თენდებოდა სავით, აი ეს მთელ სახეზე ლურჯად გვეტყობოდა წვერები. დაყუაბოდი წვერი. კაი, რამდენი საათი ვიყავით ახლა 10-ზე მივიდოდით, 6-ზე, 8 საათი ხო, იმ 8 საათში ამოდიოდა კაცო ეს წვერი. ხო და ისე ესე რომ გვამჩნდა ეს ტონალურის შიგნით წვერები, ღმერთო. აქაც ვისმევდი ხოლმე ტონალურებს, აქაც ხო ვიპარსავდი გულზე. მკერდი არ მქონდა და რაღაცა პატარა ზომის ლიფს ვიცმევდი ხოლმე, ესე მოვიჭერდი და ქონებს ესე ისე იმეებს გუბკებს ჩაუდებდი აქეთ-იქეთ და ქონებს ესე მოვუჭერდი ხოლმე იმას, რა ქვია, და ამოყრილი მქონდა ქონები და ეგონა თუ ძუძუები მქონდა. ხო და ვატყუებდი კაცებს. ღმერთო, რა დრო იყო. როგორ მიხაროდა. წითელი ქუსლიანები მქონდა, დევი ჯღვარკებოდი ზედ. დევი ჯღვარკებოდი ამ წითელ ქუსლიანებით და რაფერ დავდიოდი, ქალო, აქეთ იქეთ. ჯერ ძლივს ვიშოვე 44 ზომა, ღმერთო, რამდენს ვეძებდი. სელენას დედა მთილია, შეთახსირო, ღალატობდი ჩემ შვილს. არა, შენ შვილს სანამ გავყვებოდი ცოლას, მოცოლად მანამდე. გო რა გინდა გო ჩემ კერძთან? და პატარა ლაზერით ვიწვა ხოლმე. ანუ აქა-იქ ერთი-ორი ღერი ამოდის, სულ კი არ ამოდის. თავისუფლად შეგიძლიათ გაიქროთ თმა ეპილაციით. ვიღაცები რო ბჟუტურობენ, თმა არ ქრება არასდროსო, რა სისულელი არის ქალო. დებილები. თავის ხუმრობებზე რო გულიანთ იცის მიყვარხარო. და მე ისეთი რაღაცეები გადამხდენია ცხოვრებაში, პროსტა ვერ უყვები, თორე ჩემ ისტორიებზე მე თვითონ მეცინება, რომ დავჯდებით ხოლმე მეგობრები და მოყვებით რაღაცებს, გავიხსენებთ, ვიხევით სიცილით. უბრალოდ ყველაფერს სხვა მოყვები. კერძზე საშიშია სელე, რა არის საშიში? ქალო, ხალხი თავს იმათ ცხენად და ძაღლად და კატად იქცევს ოპერაციებით და თავს იტეხავენ ამ ძვლებს და რეებს არ უშვებიან და მაგენს არაფერი არ მოდით. გოგო 44 ზომა შოულობ ქალის ფეხსაცმელს. შვილო, შენ ჭურში ხო არ გძინავს? 44 კი არა, 50-იც არის ქალის ფეხსაცმელის ზომა. დღეს მითხრეს თვალის ოპერაციის მერე მშობიარობა არ შეიძლებაო, იცოდი? კაი, სელენა და როგორ ხარ? შედაბრედილო. ეპილაცია ქალებზე მკერდზეო. წინ რო ამოდის ხო? რავი, რატო არ შეიძლება? ამას იწევს. ნუ თუ გეშინია, მაშინ ნემსი გაიკეთე, ნემსი არ დაგაზიანებს. ან პროსტა აიფხრიწი, ან გაიპარსე, რა უჭირს. ალექსანდრე თუ იკეთებს სახეს წლებია, თან მამაკაცის იმპულსი უფრო ძლიერია, მაგრამ სახეზე ვერ გავიქრეო. ჩემო კარგო, როგორ დადიხარ? მადლობა იზა, როგორ დადიხარ ეპილაციაზე? აბა მითხარი, რანაირად ვერ გაიქრე? კაცო, იმხელა ის გავიქრე, მე რა ქვია, ხალხი იმხელა წვერებს იქრობს. იპარსავ, მერე არ უნდა გაიპარსო, მაგას თავისი წესები და ისინი უნდა დაიცვა ის ყველაფერი. თვეში ერთხელ უნდა იარო სისტემატურად, ერთი წელი თუ არ გაგიქრება, ერთ წელში ორი წელი იარე. როგორც კი ამოგივა თმა, თვენახევარში ორ თვეში ერთხელ. შეხედე როგორ უნდა ქნა, როგორც კი თმა ამოგივა, ეგრევე მიდი ეპილაციაზე და ის რამოდენიმე ღერზე დაარღვევე. სელენა. ბრიტო არ დაიდო. შენ ნასვამი ხო არ ხარ დედა დღეს? რაღაც სიყვარულის ბუშტი გაგახსნილი. რა შობიგო? რავი, კარგად. აჰა, სელენას დედამთილი შემოვიდა. აუ. მადლობა კატისთვის. იმა ვიდა გეანა. ის ფისუნია კატა მაგიდაზე ახტა. აბა მეგობრებო, ვის გინდათ ბოქსი დაგიდოთ? დაიმე რა ვახარ ლალი დაი. კარგად, დაი, შენ როგორ ახარ? ესილი რა ვახარ? დედა შეიკრიბა მთელი კამაჯი. გამარჯობა იოანე. ხალხი. სალამი, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? სესილი, პრივეტ, როგორ ხარ? კარგად, ჩემო კარგო. ახლა რო გიყურებთ აქანი ყველას, ყველაზე პატიოსანი მე ვარ გონია. არა, იოანა პატიოსანი კაცი შრომა. საღამოს გარეთ არ ხომ. იოანა, მთელი დღე მუშაობს, საღამო გარეთ არ. იოანაო, გესმის არ დაგიძახა? იოანე დამიძახა. ჩემთან იმაზე პეკინის 31-ში 30-ში ვცხოვრობდი მე და ვიღაცამ დაწერა ლიფტში კამაჯი. იმდენი ბოზები ვცხოვრობდით იმ კორპუსში. შენ ერთ-ერთი მთავარი იყავი მან. წამდა. შენ ერთ-ერთი მთავარი იყავი, ხო? მე პატიოსანი ვიყავი, ჩემო კარგო. პატიოსანი ბოზი არ არსებობს, ჩემო კარგო, ეხა ბოზი ბოზია. მე არ ვიყავი ბოზი, მე შემთხვევით მოვხვდი იმ კორპუსში. ახ, შენს გამო გაკეთე. აი სესილი არის ნამყოფი იმ კორპუსში ჩემთან. სესილი, შენ როგორ ხარ? მოდით ხო და ვითამაშოთ. სელენასთან კორპუსში რო ვიყავი, ეწერა ამის ტელეფონი დამირეკეთ როცა გინდათ. 24 წე მუშაობ. ხო, ნუ იტყუები, გო. ხო, ამის გამო ლიფტში იყო, აშენე შენ კორპუსი. გო, ნუ იტყუები. ნუ იტყუებ, რა დავყავ ცოდვებს რაც იცი ყველაფერს. მეგობრებო, დაალაიქეთ. ყველაფერს დავყრი კალთიდან, იცოდე რა, სადაც მუშაობდი. ყველაფერს და მეც ბოზი ვიყავი და დავტოვე რაღაც. ჩემო კარგო. არა, მე უბრალოდ არ იყავი? უბრალოდ მეგობრობდი შენ ბოზებთან. ბოზებთან ხო გეცოდებოდნენ ხო ბოზები? მე არა, ჩემო კარგო, მე რატო მეუბნები მაგ სიტყვას, მე არა ვარ ბოზი აქ. გოგო, მე ისიც გავიგე, რომ ის კორპუსი შენს გამო ააშენეს. მთავარი საბოზეთის კორპუსი რო იყო, იქ რო ცხოვრობდი, სადაც ცხოვრობდი. ჩემო კარგო, ეგ აშენებული იყო რომ მივედი. მერე შენ რო წახვედი, მერე დაიქცა ეგ კორპუსი, რო იცოდე, იქ შენ ეხა საერთოდ გაჩუმდი ომონიაზე ვიტრინაში რო დგახარ, შენ გონია არ ვიცი? აი. ამის წინ იყო ლიბერტი ბანკი და საწყალ პენსიონერს პენსია აღარ მიღებდა, გადმოდგებოდა ხოლმე აივანზე ძუძუას რო დაანახებდა, ყველა იტოვებდა იმ პენსიას. აბა. ხო, ჩემო კარგო, ხო ლიბერტი ბანკთან მარცხნივ შემოუხვი. ისეც დღეში იყო ხოლმე. გამოვიდოდა და გამოანიავებდა ხოლმე ესე ანუ ვითომ. ხედი, აბა კარგი, აკოდი ჩაწერე 16 38. ამოდი მე-6 სართულზე. თუ რამდენი ბოზობის ისტორიებს უსმენ? იოანე, თქვენ პატიოსანი ბრძანდებით? მე პატიოსანი ვარ. მაგიტო არ ვიღებ ხმას. მაგი, ჩემო კარგო, იმიტომ აქ წვერები, რომ ჰორმონალური დარღვევა აქვს. შენ ათვეო შენ. ჰორმონალური დარღვევა აქვს. მაგიტო ამოვიდა, წვერი და ლაზერი არ შეიძლება, ალერგია ქონია ლაზერზე. და ისედაც ეგი მუშაობს, ისაფარია, მაგრამ თვალები და პირთან აქვს არავინ გამოჭრილი. მინახავს. შავი ჩასაცმელები რო არის, ხო იცი ეს მთლიანი, მარტო თვალები რო უჩახებას, პირთან აქვს გამოჭრილი, ასე. ეს კაბა, ხო და ქემუშაობს ახლა. ზელენია ფოზანდარა. აა ზელნა, მართლა როგორ მოგწონს შენი ახალი სამსახური? ძალიან მომწონს, ძალიან პატიოსნურად გრძნობ. ეჩვევი პატიოსნურად მუშაობას თუ ჩემო ჩერვები კარგო, შეეჩვევი? დავამთავრე მე სტაჟი უკვე და ვეხა ველოდები კონტრაქტს. ესე იგი მიეჩვიე, ხო, პატიოსნურად მუშაობას? მივეჩვიე, მე ისეც პატიოსანი ვიყავი. ესე იგი ბოზი აღარ ხარ, ხო, შენ წამოხვედი? ლალი მომეწო ჩემი ბიჭისთვისო. სელენა, რამ გადაგაწყვეტინა ბოზობის დანებება? ნერვებს მომიშლი ლალი ახლა არ ჩამოვიყვანო ომონიაზე გაცე მაქა. აა? კაი, ხო, რა იყო. შენ ათრევო. არ მომიყვანო იცოდე მანდ. კი, მაგრამ ამდენს მუშაობ ერთი კაბა რითვერი იყიდეს, თორემ მაკაბით რო ზიხარ. მოგო მაგაბას კარგი კონტრაქტი. ამ კაბა აი იცის. აჰა, გასაგები არის. ანუ ყიდის, კარგად ყიდის ეს კაბა როგორც კასენკო იტყვის. გასაგები არის ჩემო კარგო, მადლობა მარსონ, მეგობრებო, დამასაფრთოთ ყველაზე პატიოსანი აქ. რატო დაო ეგეთი კაბა შენ ხო იყიდე ის ფართაშა მოკლე. მე არა, მე შეხედე, მე მარტო ესეთებს ვიცმებ. შეხედე სადამ მაქვს საყელო? სია მორჩა. ამის იქეთ მე არ რატო დაო? და რატო გადაწყვეტე ეგრე ეგ ადრე ხო შენ ძალიან ამოღებულებს და იცნებდი. იცი რა, ეს გეტყვი ჩემო კარგო, მე ზოგადად რომ ამოღებულები ჩავწვდე ვულგარულები და რაღაცეები, იმიტომ რომ რა ვიცი იყო დრო რო იცი. არაფერი დრო არ მე არა ვარ ეგ. მე არა ვარ ეგ ჩემო და კარგა იცის ყველამ. ენო როგორ ხარ? არავინაც არაფერი არ იცის და ნერვს უმიშლი. შეხედე მეგობრებო როგორ დამესიენ ბოზები ხედავთ? როგორ დამესიენ პატიოსანი ხედავ პატიოსანი მარტო მე ვარ. ლიბერალი ბოზები. როგორ დამესიენ კონსერვატორ ქალს. კონსერვატორი აქ მარტო ჩემი თავი მგონია და დაგეთქვა კონსერვატორი არა აკადემიკოს ქალს როგორ დაგეთქვა. ბოზი და კონსერვატორი საგინახია ლალი. ბოზი ჩემს ქვემოთ მიზის და მე აქ აგე აქ კონსერვატორი მე ვარ. ჩემო კარგო კარგად, მაია, ბოზი რო ხარ, მაგიტო ხარ ქვემოთ თორე მე პატიოსანი ვარ, მაგიტო ვარ ზემოთ. მადლობა მარსონი. ვაი აი რა მოხდა? ხალხო ვარ. მადლობა ვაიმე რა ძალიან. წავაგე. ბოზები ყოველთვის ძალიან აგებენ. მადლობა. აი სელენა არა მე მეორეზე მაინც გევედი, შენ მეოთხეზე გადი. არა უშავს, მე დამწყები ბოზი ვარ და შენ რაღაცაში ხდება, რაღაცაში ძალიან ესეთი დიდი საქმე. მადლობა. არაფერშიც არ არის ჩემი საქმე. მე ვარ აქანე ყველაზე პატიოსანი და დაგიმტკიცებ თუ გინდა. დამწყებები რომელი ხართ რაღა დრო იცი არა, დამწყებები. ბოლო ქარიშხალი. ასული ვარ გაღმაზე. მეგობრებო, თქვი რომ ლალის აქვს ეს რა ქვია, ჰორმონალური ეს და დარღვევა ხო და მეწევ წვერს რაღაცებს. უაზროდ ყნატყნურ აფერ გაწერია თქვი ეს რაღაცას სამი ბოზი გასაგებია, მაგრამ სელენა აქ რა გინდაო? ჩემო კარგო, ახლა ყველა იმსახურებს ყავდეს ერთი პატიოსანი მეგობარი. მე ესე ვფიქრობ, ესე მიმაჩნია. და ჯერ ძალიან დიდი ესეთი სესილი აღარ არის ბოზი გათხოვილი არის დაანება თავი წამევიდა. ეს და იოანე არის. ეს ბოზები რო უცბად გაპატიოსნდებით ხოლმე. მადლობა აი ძალიან აქ დიდი. აი აქ ცოტათი ნუქშორს. ხო ეხლა დაო სახელი გატეხვა ხო თავის გატეხვა ჯობიაო ნათქვამია მაგრამ რა ვთქვა გამოგწორდით რა გავაკეთო კაი. რა გავაკეთო პასკალი არ გოუა. დაბერდით ხო აღარ ვარ გიხართ ეხა. თან დავბერდით უკვე აღარ შეგვიძლია უკვე ამდენი კრაწუნი კრუჭუნი ძვლები ვინ დაბერდა? ქაო ახლა ვიში მე. მე ახლა ვიშლები მე ვარდის კოკორივი. აი ისიც აღიარე რომ ბოზი ხარ და ახლა ვარ, გო წამოვედი, გო რა კიდე, მაგ მაგრამ იარეთ თქვენ რამდენზე ბოზი ვარ. მადლობა ძალიან დიდი. რას გადააკვდნა ამ წარსულს, ესე იგი, როგორ მე გამოსწორდი, ჩემო კარგო, შენ გამოსწორდი? გენო მე მადლობა. ყოველთვის გამოსწორებული ვიყავი. შენ მიმყვანე, შენ გამამკვდა, შენ ისმიქენი. ქორწინებამდე სექსი არ ქონია? მადლობა ნანა. მე არასოდეს. გო მომე მოდელო, შემოდი ნორმალური ფეი აკაუნტით. აქ ისე მიდის საქმე, ბოზით ჩემი თავი მგონია გავალ. აი მადლობა იოანე. პასტო. იონე მიხვდა. აუ იოანე რატო გვისწრებს მეგობრებო? ვაიმე რა ხდება იქ? პეტო, გენო რა პეტო. გენო მადლობა ძალიან დიდი. ვაიმე მეგობრებო მომაგებიეთ. გავიგე ხო, გავიგე. შენ მოგიტყან კარგი სრაგი 4ჯერ დაწერა ერთი და იგივე კომენტარი. გაიგო გენო, ხალხო, ძალიან დიდი გაიგო. გავიგეთ ხო? გაიხარეთ ჩემო კარგო. თვითონაც იცის რომ ბოზია, ბოზო ხარ, გაიგო. აბა რა ხარო, სენას გარდა ყველა ზანდარები ხართო, ბოზანდარები. გაიგო, თვითონაც იცის რომ ბოზია, ხალხო, ტურიანები გაიგო. არიან, შუთ ჩემ პე შეხედე რა ფერის ტუჩსაც. ბოზივით. ბოზური ზამაში. აი ეხლა გენო მადლობა ძალიან დიდი. შენ აკეთებ სელენა შენ სიგარეტს ლაივში დაუფიქრებდი და ხო. ჩემო კარგო, მე სიგარეტს იმიტომ ვუფუილებ, რომ უკვე ეგ აღარ ითვლება ბოზობა 21 საუკუნეში. ბოზობაში ითვლება, ჩემთან ბოზობაში არ ითვლება, წითელი პომადის წასმა ითვლება ბოზობად. არა, წითელი პომადი ყოველთვის იყო და არსებობდა. აი არაფერიც. ამ ხელა რო გაიზარდე არ იცი მაგი ჩათლახობა რო არის? არაფერიც. ნუ მოტყარეთ ტვინი, ყველამ თავის ბოზმამიდას მიხედოს, სელენას თავი დაანებეთო. გაიხარეთ ჩემო კარგო. ირში ყველაფერს შეიდებს მორჩა. კი. ყველაფერს, ყველა უკიდე მიდი აბა სიგარეტს ერთი. გოუკიდე, მიდი გოუკიდე სიგარეტს. კაი, ეგი არ ეწევა, ლალი და შენ ხო ეწევი? ხო, იმან გაგვაძროს სახე რა ქულებით მიფრინავს. რა იყო? აი ყველაზე აი მართალც იძახის. ბოლოს მაი აღმოჩნდება ის, რასაც ჩვენ ვიძახით, ე? იმიტომ რომ ლეველი აქვს მაგას და ლეველი ბოღმები ნახეთ. რამდენი ლეველი გაქვს? 17 ლეველი. სესილის რამდენი ლეველი აქვს? სესილის 24 ლეველი ქონია. სესილი. ნახე იოანე სესილის შენზე მეტი ქონია. შენ ათრევო შენ. შენ ასაბჭოთა კავშირელო შლუხა. შენ народная შლუხა. შენ ნაროდა შენ ნემეცკი შლუხა შენ. ვაიმე ძალიან მაგარია. მადლობა მეგობრებო. წარმატებებს გისურვებ, აი ძალიან ძალიან კაია. სესილი, ჩემო კარგო, როდის იკეთებ? გო, არ იცი თარიღი? არ დამპლოკო, აი ეს მაქვს დასამატებული. არა, ანუ ნუ აჩვენებ. აჰა, 1000. რამდენი მოგთხოვა ჯამში? 55 ცენტი. და ჯამში რამდენი გიჯდება? ანუ დაზღვევამ რაც იმას და აგერ ჩამოწერა რეებიც დააფინანსა ეს გრაფა. მეგობრებო. ანუ რაც იმასთან და რაშიც გადასახადა ისინი დაწერა და საერთოდ ჯამში შეადგინა 1338 ევრო და 45 ცენტი. ახლა მაგდეს მე ვერ გიევიგებდი მთლად. უი, რა ფრანგულია, გო. დასამატებელი გამომდის, ეცა გეტყვი ახლა რამდენი. 550 იქით ხომ მოგროვდა და დანარჩენი მონა დავანოტო რა. უი, რა კაია, გო. რამდენი დაუფინანსებია დღევას? პერიაშვილიო. აგერ მიმართა რა ქვია, თარიღს და იმას დავუსვამ, მოვუწერ ხელს. წელე ვინ მომაგებინა, იცი? და შემას. არ უყურე. სესილი, შეგიძლია რომ ანუ ცოტა გადაიხადო ხოლმე, ანუ თვეებზე გაანაწილო, თქვათ. აი ანუ რა არის, იცი აქ ზოგჯერ ხდება ისეც, რომ ოპერაციის შემდეგ მოგდის ინვოისი და მერე შეგიძლია დაყო. მაგრამ მე არ ვარ ბრიუსელში, ეს ბრიუსელის ავადმყოფობაში მე აქით ვარ ჩაწერილი და აქ ვარ რეგისტრირებული, ანუ ცოტა ძალიან დიდი. ზოგჯერ და არ ვიცი როგორ იქნება, თუმცა არის მომენტებიც ესე, რომ თუ ერთიან თანხას ვერ იხდი, შემდეგ წერ შესაბამის კომპანიას და გინაწილებენ მაგ გადასახადს. საკუჩ თავში. ამის გამო არ გიც ამის მას ჩალიში ღირსია. დავამატო და გადახტილი იყოს და გავიკეთო ისე ხა. ვინ ჩაგარტყამდა? რატო? რაგინდა? ძალიან კაია. კი. ძალიან კაია, წარმატებებს გისურვებ. მადლობა. ეს მაძლევს. გეძებს ვერ გნახა თორე. ნახე ვინ ჩაგარტყა ჩაქუჩი? არ ჩა გენომ. ქულიანი. გენო პეტრიაშვილმა, მადლობა გიშა. გენო პეტრიაშვილი. მის ოპერაცია სახეზე იკეთებს ოპერაცია. გენო მადლობა. გენა! გამწარდები. გენო პეტრიაშვილი. რამ არ ის ვარ, წაწაგებული ბოზი ვარ, კაცი შვილი არ მიყოლებს, არც ქველმოქმედება ახსენდება ამ ხარს წარსულში, არც არაფერი. რა იყო, რა არის ამ და? აბა დაი. გენა! მილიონერები აღარ შემოდნენ. ვილა ჩაგვიძია დაი ჯამოძმა. მილიონერებმა. ჩემო მილიონერებმა. აი მე გენა! როგორ ახარ? ვილა ჩაგვიდია და ანახე ძიძი გენოს და დაგირტყავს ლომს. და მაშინ ეგეთი არ ვარ შენნაირი. ანახე ლარი ყველა შენნაირი არ არის აქ. ლარი ძიძი გვანახე. არ მინდა მოზად ქცეულო ქალო შენ. ხო, მასე კი არ უნდა გვანახე ძუძუები. უთხარი, მაშინ შენ ყოველდღე უნდა გირტყამდნენ ლომს ხო, ხუთ ზომა ძუძუთ დადის, ჯერ ძუძუ მე არ ვანახე ძუძუებს. პეტო აიღე? ლალი გვანახე ძუძუებს შენ ხო არ შენ არ ანახებ ძუძუებს? გვანახე მე შენ არ იბლოკები. ია, არა. გვანახე როგორ ძუძუ მი. აჰა. ელენას ფრჩხილამდე ვერც მე მიხვალო. დავხატო ვინა სინამდვილეში ბოზი. პეტო მადლობა. ა? გენო პეტრიაშვილო. გენო გადადი ყაინაშა. გენო გადამარტყი რამე ისეთი. გენო გადაარტყი გატყე. რამე ტუჩებზე. ერთია. ხო, მერე იტყვის პატიოსანი. კაცა მიეცი მეგობრებო ლალი. ამან რები როგორ ადი? სესილი ამან რები იცის. თამაზა მადლობა ჩემ ეს ვითომ პატიოსანი ბოზი ეს რები ცოდნია გადაარტყი ტუჩებზეო. ეს ამას პატიოსანი იტყოდა? სესილი რატომ დაიბლოკე? ანუ შოკოლადი თქო აქ საჩუქარი არის შოკოლადი ესე პირში გაძლევე. აჰა. პირში მეც დაბრუნებული გაძლევენ? შოკოლადის ფილა არის ხო? პირში გაძლევენ? ხო, პირში გაძლევე. აა, ნახე რები ცოდნია ამას. გიორგი მაინდა მაინც ლაიჟ რო ვარ, მაშინ რო რეკავ. მაგი რამე ფეტიშია და აი ახალი რო არ ვიცი თუ რა ფერი შოკოლადია. ანუ საჩუქარი არის ესე გაძლევენ პირში, ამოვარდება ეკრანზე. და უნდა გააღო პირი და უნდა ჭამო. აი, მე რას- ოი, აბა მაჩუქეთ, გავაღებ პირს. მადლობა ძალიან დიდი. ბავშვებო რამეს თუ გამახსენეს ვნახავ. რო გახვალ დარეკეო. ოკეი, გიო. ხო, ჩემთან არ ანახებ. არ ანახებ, ხო მაგას. ვინ მოიგო? ას. ვიცნობე, გადადი მაქიც და მაქიც წერე. აქით ვერ ხედავს სელენას ეს ლაივი, იმას კომენტარებს ჩემო კარგო. აჰა. მეგობრებო დაალაიქეთ. Tap to screen guys, tap to screen. იგი დაალაიქო და My God. აუ ისე ლაპარაკობ, ივან გეგონება ამერიკელები გიყურებენ სულ. გოცხოველები მიყურებენ. გავაშკაცება რა ღირს კანტორაში, ლალი მუშაობს, შემოკარგო 50 ევრო ერთი ხელი. ია. ერთი ახლა ის ვიდეო გავახსენე და უცებ ქუთაისელი სელე, შენ რა ღირს? ვიდეო რო უდევს. ტელე ხო შენ რა ღირს მართლა. შენ უფრო ტელე, შენ დაიაფი რა ხო ღირს? მოძველდი. Akalar, bitta 500. Akalar 5x, ey! Ozgina sabrasini qiling. Bo'riga. Bola tog'a. 5x da akalar. Bo'riga tog'a, bo'riga, Besh bo'riga, bo'riga. X! Ket, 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 Oqa, ket. bir raund agar oldi akalar. 50 ლარიანი ქუთაისელი ბოზი და 300 ლარიანი რა, წვრილი ორი ბოზი. ხელი უნდა და გოგო, აუ რომელი? რომელი ვიდეო მევასება, იცი? ყველაზე მაგარი ფავორიტი. ის ხო არის მოჭრილი ვიდეო და გამომიგზავნე. აი ის მევასება რა. კაი კი ხო, მაგრამ ასეთი ძვირი აა მუა. მადლობა გული. და ის ვიდეო მევასება. აი კაი კი ხარო, მაგრამ ასეთი ძვირი რა მადლობა. კი ხო, რომელი? გასამაგება იფრება მეგობრებო. გასამაგება ქართული. კიდე 10 საჩუქარი მინდა, ან 10 რაღაცა. მადლობა. ბაი მე 9 საჩუქარი ან 9 რაღაცა. მადლობა. 9 გინდა ერთ რა ერთიანად. გოგო, რა უნდა გითხრა, სელინა შენ მოძველდი, ხო აღარ ახარ ადრე როგორიც იყავი, ანუ ისეთი ბოზი. გასამაგება ჩავწერ. საქართველოს ბოზი აღარ ახარ, ხო? მადლობა ნიკო. მე არასდროს არ ყოფილვარ ბოზი. სელენა სად? პრობლემები მყავდა გვერდზე და სამი ვარდი. მადლობა ვარსკვლავი და იმე შეიცო მადლობა მადლობა. მადლობა ნანა. მადლობა ძალიან დიდი. დეივიდ როგორ ახარ? ესე იგი მაგარი მოთამაშე 30 ამ გაურმაგებებს გეგონება გაქრიალებს უნივერსალები და ლომები. გენო მადლობა ძალიან. ძალიან დიდი მადლობა. ნახვით რა. მადლობა ძალიან დიდი. რაც აკეთებ? გენა! ძალიან დიდი მადლობა. გამწარდენ. მადლობა. ეხა ის 53 არის ეს ასე. გენო პეტრიაშვილო. აუ რა ლამაზი იყო. ყაყანიათ. გენო მადლობა. ივანე გაფიჭე. იმას უცხოელები ეჯიბრებიან იქი ჩემში. იმნაირი მორიგები. იგი და იმან გერმანიაში უკვე ბინა იმას უყურებენ. ეს და მასაკეს განეს საკუთრებას. ქალო გენო მეთქი და უცხოელებიო. რატო გენო არ ქვია უცხოელ? ხადეინახე გენო უცხოელს ქვია. გენადი. იქნება მოგონ არა გენო კი არა კარგად, შენ როგორ ახარ, ჩემო კარგო. სელენა სად ყავს მაია, ანჯელა, ის ჯინა? ჯინა, ჯანა. შენ ხო ყოფილი ბოზი ხარ, სელენა და გეიცი მაგ ფერ რაღაცეები სად ყავს? მეგობრებო არ ვაქცევ ყურადღებას, არა მიშასა დაიხარეთ ჩემო კარგო. მე არ ჩამარტყა ჩაკუჩი თავში. რომელი იყო მაგ ჩაკუჩი? აა? ვინ იქნებოდა? გენო იქნებოდა პეტრიაშვილი. პეტრიაშვილი, როდი მაგიტომ მოხდა. ეს ახლა შეიძლება კი ჩემო კარგო, მაგრამ წარდენ. უსვენე. ხალხო. კაი, რას მიტყამ ამ ჩაქუჩს? გენო მადლობა. რა იყო? აი მე გენო დამპალო ვერ გიტან. გაეთრიე. აი შენ დამკურშე. მადლობა ჩემო კარგო. აი მე მართლა რა არის? იგო. მე და ლალი როგორ ვიჩაგრები? გენო უღრმესი მადლობა ეს ლალი გამეპარა ბოზური. ძალიან დიდი მადლობა. ლალი მე მივხვდი რომ შენ ხარ პატიოსანი, იმიტომ რომ იჩაგრები. მეგობრებო, ეგ არის და იმიტომ რომ ბოლო ქულა დააგვენა, თორე მოგიგებდი. ხო, ვიცი, მე პატიოსანი ვარ, მე არა ვარ. პატიოსნობა იჩაგრება და არ ფასდება ზოგადად. მადლობა. მე რო არ მიცნობს აქ, ისინი აქ ეხა ამათ იცნობენ, იმიტომ რომ ესენი რაღაც და მე არა. კი, მართალი ხარ, ვაიმე მადლობა ანა კურტანი. მე არა. რა ვარ? საიდან მე რომ მყავდეს, მაია, მადლობა და მიყავდნენ. საიმე სასტავს სად მოგროვდითო? საგიჟე და გამოგვიშვენ ოთხივე. მადლობა გოგა, ერთად მკურნალობდით ხონში. მეგობრებო, გენო არა ვერ გამოიწევეთ. ვიშველე ვერაფრით. საიდან არ აბა ყავთ? დამილაიქეთ რა. გენო რამე დაწერე აბა აქ ყინო. მეგობრებო გამოიწერეთ გენო. გენადი. გენადი, გენო, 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 გენო პეტრიაშვილო. ყინო? არ მინახე ხარ ფონში გოგო. ჩვენ ვყავდით ჩაკეტილები ოთახში. არ გვიშვებდნენ. ხო. 118-ია, უფრო მეტი გყავდა. ჩვენ სად წავიდე შენ ვიყავით ცოტათი მოსათვინიერებლები, ძალიან რთულები ვიყავით. ლალი ყავდა დაბმული. ხო, სელენა კიდე ფეხები ესე ქონდათ გადაფარჩხული, რომ არ გაქცეულიყო, თორე შენი ჩემო ითამაშე. და სესილი წაკუთი მიყავდა. რაც ხარ დაიხვა ჩემზე და ვერ გევიდე. გენო მადლობა ძალიან დიდი გენო. მიყვარხარ სანდა კარგი ადამიანი ხარ, გაიხარი ჩემო კარგო. დაიხვა. მოდი დაინახე დედა, სელენა დედას დაინახე, მოდი. სელენა დედას აი მადლობა ძალიან დიდი ყოჩივარდისთვის. ჰელო. დახუთმაგება დადო. როგორ ახარ ფიფქია? ფიფქია და ბოზანტარა. ფიფქია. რებს აკეთებ. გენო ძალიან დიდი მადლობა. ღრუბელი დაფარა. იმას ფუთი დაუდეს და მე გენო რებს აკეთებ. ხოიმე რა მოხდა? რატო გვერდია? მადლობა ძალიან. მომაგებიეთ. ნერვები მომეშავა. ღრმისი მადლობა. აი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. შევიკრიბეთ გოგები, ჩემო კარგო. მთელი ევროპიდან. მადლობა. მეგობრებო, მადლობა ძალიან. ხო, მართლა რა არის? როგორ კაცა რა გვიწერე და დადო. всё, ახლა შემოსუნდა. სწორე მადლობა. იმას რა ვიღაცა რა სტრაფი ყოფილა აი, მე კიდევ ჩაკუჩები ჩაგვარტყე. ახლა ლალის ხარ. ზურა გინება კი არა დეპეშა აღარ მიდის ზურა გევიგეთ ანამესში საკმარის რებს აკეთებ. გადამარტყით ის აი აქ. გენო მადლობა. ე დაო ჩაკუ რა მადლობა, გენო, ჩაკუჩები მადლობა. არის მართლა რა არის, რა არის? ძალიან დიდი მადლობა საკმარისია. ნერვები მომეშალა. მე ამას რატო აქ ამდენი ჩაკუჩები? დურგალი არის. გენო მადლობა ძალიან დიდი. სად ყავს ის რა ქვია, მაია, სელენა? აი მე დაო გიჩალეჩო თუ ახლა ლაივი გადააზიარო გენო აი უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მე მიწერა სელენამ ვიღაცას всё გასიერებს ლაივს. და აი უყურე ახლა მიწერა სელენა და დაგერხა ხალხო მე გავედი ეხლა. მადლობა. მეც გავედი, მერე შემოვალ.